ამჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. გაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეა სიჭინავასთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამშიდობისა. ვიდრე ჩვენი გადაცემის სადისკუსიო თემას გაგაცნობდეთ, მინდა გითხრათ, რომ დღეს სურვილი გქონდა, რომ გაზეთ ასავალ დასავალში გამოქვეყნებულ სკანდალურ სტატიასთან დაკავშირებით გადაცემაში დებატი შემდგარიყო. მითუმეტეს დღეს ქართულმა პარტიამ და კონკრეტულად ლევან გაჩეჩილაძემ ნინო ბურჯანაძის დებატი შესთავაზა. ბურჯანაძემ დებატში მონაწილეობაზე უარი განაცხადა. დებატი გაჩეჩილაძესთან შეფთავაზეთ სტატიის ავტორ ჯაბახუბოასაც, რომელიც ირწმუნება, რომ სანდო წყარომ ის დოკუმენტი მიეწოდა, სადაც მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრის დროს ლევან გაჩეჩილაძის მოთხოვნები იყო ჩამოწერილი. ჯაბახუბოამ დღეს გადაცემაში მოსვლაზე უარი განაცხადა, ჩვენ მზად ვართ ხვალაც მივუბრუნდეთ ამ საკითხს და მხარეებს გადაცემაში მონაწილეობა შევთავაზოთ. რაც შეეხება დღევანდელ თემას, მედია გარემოს გაუმჯობესება საინიციატივო ჯგუფის მთავარ მოთხოვნად რჩება. დღეს ექსპერტები კიდევ ერთხელ შეეკრიბნენ და ხელისუფლებას მოუწოდეს განიხილონ მათ მიერ შეთავაზებული პროექტები, რომელიც კომპლექსურია და მედია გარემოს გაუმჯობესებისთვის აუცილებელი. აქამდე ხელისუფლებამ გადაწყვეტილება მხოლოდ ოფშორულ ზონებთან დაკავშირებით მიიღო. რას უპასუხებს ხელისუფლება მედია ექსპერტების ინიციატივას და როგორ იბრძოლებენ ამ საკითხისთვის ქრისტიან დემოკრატები ერთმანეთის პირისპირ? ლევან ვეფხვაძე და ჩიორე თაქთაკიშვილი. მე ვარ თეა სიჭინავა და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან საქართველოს პარლამენტის წევრი, ქრისტიან დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი რევან ვეფხვაძე და საქართველოს პარლამენტის წევრი ნაციონალური მოძრაობიდან ქალბატონი ჩიორე თაქთაკიშვილი. საღამშიდობისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით ორი კვირის წინ, ესე ვთქვათ, პარლამენტმა მიიღო, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება ოფშორულ ზონებთან დაკავშირებით, რომ მედია საშუალებებს, მედია მფლობელებს აეკრძალათ ოფშორულ ზონებში რეგისტრირება. მაინც არსებობს საკითხი და მაინც ღიად დგას მედია გარემოს გაუმჯობესება. ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ქვეყანაში მედია გარემო იყოს გაუმჯობესებული. ესე მიიჩნევენ ამ სფეროში მოღვაწე ადამიანები, ქალბატონ ჩიორე, და ეხრობიან ქრისტიან დემოკრატებს. მოდით ჯერ მოუსმენთ ბატონ ლევანს, რა არის საჭირო იმისთვის და ამ შემთხვევაში კმაყოფილები არიან თუ არა ქრისტიან დემოკრატები იმ პირველადი შედეგით, რომელიც მიიღო საკანონმდებლო ორგანომ, და რას გეგმავენ მომავლისთვის, რომ გავიგოთ შემდეგ პასუხი ხელისუფლების წარმომადგენლებს. ბატონო, პირველებში მადლობა თქვენ და მაესტროს, რომ ეს თემა, ასე ვთქვათ, არ ჩამოდის ტელევიზიის ინტერესის სფეროდან, არ გამოდის და ამ თემაზე დებატები გრძელდება, იმიტომ რომ ეს ჩვენი პირველი მოვალეობა, პირველი მოვალეობა, ასე ვთქვათ, მედიას უკავშირდება და ძალიან ცუდია, სწორედ ის, რომ მარტო თქვენ მიგაჩნიათ ეს მოვალეობაზე, სხვა ტელევიზიები ამ თემით არ ინტერესდებიან სამწუხაროდ. რატო იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მედია ში გარკვეული პლურალისტული გარემოს უზრუნველყოფა, მათ შორის ნაციონალურ მედიაში, იმიტომ რომ თავისთავად საარჩევნო სია შეიძლება მოვაგვაროთ, თავისთავად შეიძლება ადმინისტრაციებზეც შევთანხმდეთ, მაგრამ არჩევნების დროს მედია, ასე ვთქვათ, ში ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა და ყველაზე მთავარი, ყველა უნდა კარგად ხვდებოდეს, რომ არჩევნებამდე ერთი თვით ადრე გადაწყვეტილებას იღებს ამორჩევლების 15-20%, 80-85% იღებს ეხლა ხო გადაწყვეტილებას. თუ კი ჩვენ ხელოვნური რაღაცა აგიტაციის ფორმით მოახერხეთ აი ამ იდეის, ასე ვთქვათ, განხორციელება და ჩვენი ამორჩევლისთვის გარკვეული არჩევანის შეზღუდვა და თავიზე მოხვევა, უნებრივია, რომ ეს ყველაფერი საარჩევნო გარემოზე პოზიტიურად ვერ მოქმედებს. ამიტომ არის, რომ ჩვენ ახლა ვფიქრობთ არჩევნებამდე საკმაოდ დიდი დროა დარჩენილი, რომ ეს პროცესი როგორმე ლოგიკურ დასასრულამდე მივიდეს და ეს ყველაფერი იყოს პარალელურ რეჟიმში იმ სამუშაო ჯგუფთან, რომელსაც საარჩევნო კოდექსთან მიმართებაში არის შექმნილი და რომელიც გრძელდება. ამიტომ მე ახლა რაც შეეხება ამ საკითხს კონკრეტულად, აქ არის, მოდი ეს შუაზე გავყოთ ეს ორი საკითხი. ეს ერთი საკითხი შუაზე გავყოთ. ერთი არის ის, რაც არის ინიცირებული ხელისუფლების მიერ და ეხება მარტო მაუწყებლობის კანონს, კონკრეტულ მუხს და ნორმას და რაც ახალი, ასე ვთქვათ, რედაქციის ჩამოყალიბებას, და არის მეორეს მხრივ მედია ექსპერტების მიერ შემუშავებული და საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით განხორციელებული, ასე ვთქვათ, პროექტი, რომლის შედეგი იყო სწორედ ეს საკმაოდ ცელტანიანი დოკუმენტი, რომელიც ჩვენს მიერ, ქრისტიან დემოკრატების მიერ არის ინიცირებული, მხარდაჭერილი და ამის განხილვა სხვა შორის კომიტეტებში უკვე იწყება, ოთხშაბათს იქნება პირველი საპროცედურო კომიტეტი. ანუ მოდი ეს ერთმანეთისგან გამოვყოთ, იმიტომ რომ შესაძლოა რაღაცა იქიდან
Copy paste და ვიღაცა მაგნიტანა. შორული ზონები გამოვყოთ დავაცალოთ. ეს ორი პროექტი დავაცალოთ, იმიტომ რომ გარდა სამაიც ორივე ერთ მიზანს ემსახურება, ბატონო. კი, კი, არა, ამიტომ გეუბნებით რომ აკაც რთული საკითხია მეთქი, მე ვამბობ, გარდა იმისა რომ თვითონ მოუწებლობის კანონი რო ავიღოთ, გარდა მოუწებლობის კანონის ახ გეუბნებით კიდე 5-6 კანონია, რომელიც ინფორმაციის ხელმისაწვდომის თავისუფლების მიღებას და ასე შემდეგ აგვარებს, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ მოუწებლობის კანონშიც ერთი თემა ინიცირებული მედია გამჭირვალობის საკითხი, თუმცა ფინანსების გამჭირვალობის საკითხი სადღაც ჯერ კიდევ დაკარგულია და იმედი მაქვს, რომ ახლა მეორე მოსმენის წინ მაინც რაღაცა ფორმით ეს კანონში გაჩნდება, მაგრამ აქაც ამ თემის გარდა იმ მეორე პაკეტში, რომელიც თქვენ ახსენეთ, მედია ექსპერტების მიერ შემუშავებული, აქაც არის ძალიან ვრცლად გაწერილი ის ნორმები, რომელიც და რეგულაციები, რომელიც აუცილებელია ლიცენზიის, იგივე თქვენზეა თუნდაც საუბარი, მაგრამ რო არ შექმნას მომავალში პრობლემა. მოკლედ ჩამომიტვალეთ, თუ შეიძლება კიდევ ერთხელ მაყურებელმა რო იცოდეს რა პროექტებზეა საუბარი, ანუ 8 საკითხი არსებობს, რომელზედაც მედია ექსპერტები ითხოვენ მსჯელობას, მსჯელობის დაწყებას. რომ იყოს მაყურებელი საკითხები, ეს არის კომპლექსური საკითხი, რომელიც პირველ რიგში უკავშირდება მოუწებლობის კანონს, სადაც გარდა მედია მფლობელებისა, გარდა ფინანსური ნაკადების გამჭვირვალობისა, საუბარია თვითონ ლიცენზიის პირობებზე, რომ მეტად ხელშეწყობილი ეს თქვა გარემო იყოს და უფრო ნაკლებად ერეოდეს სახელმწიფო აი ამ სფეროში. გარდა ამისა საუბარია ისეთ სფეროებზე, როგორც სამაგალითად ინტერნეტი, რომელიც აბსოლუტურად ჩვენთან სამწუხაროდ ჯერჯერობით ვაკუუმია და ვიღაცამ შეიძლება ცუდად გამოიყენოს და ეს სფერო არ უნდა საჭიროებდეს განსაკუთრებულად თქვა ლიცენზირებას და არ უნდა იყოს გათანაბრებული ბუნებრივია მიწზე და საფურების მაუწყებლობას და იმ სიხშირების გაცემაზე, რომელიც აქამდე იყო. აქ არის საუბარი უზრუნველყოფა იმაზე, რომ თავად თქვა უფრო მეტი დეტალიზება მოხდეს გარდა იმ შემოთავაზებული ნორმისა, რომელიც არის მედია მფლობელის არამხოლოდ ვინაობის გამჭირვალობაზე, არამედ ფულის წარმოავლობაზე, რა ფულზეა საუბარი. რა ფულს დებს კონკრეტული მედია საშუალებაში მფლობელი, სავარაუდო ენ მფლობელი, რომელიც შეიძლება უხლოს პერიოდში ცნობილი გახდეს ჩვენთვის, ჰიპოთეტური ენ მფლობელი, იმიტომ რომ ერთი არის, როდესაც გარკვეულწილად მე ვარ მფლობელი, მეორე არის, რომ ეს სატელევიზიო საშუალება არის აპრიორი დღეს ამ ეტაპზე სამწუხაროდ წამგებიანი და მესამეა წაგებას ეს ფლობელი აი ამ სატელევიზიო საშუალებისა საიდან აბალანსებს, იმიტომ რომ არის ხარჯი, არის შემოსავალი, შემოსავალი, რაც ასე ჩვენ ხედავთ, ლეგალური შემოსავალი, ანუ რეკლამის შემოსავალი არის გაცილებით ნაკლები ვიდრე ხარჯი და საიდან იფარება ეს ბალანსი? ეს რატო ეცით მნიშვნელოვანი? იმისათვის რომ თუ კი მოხდება და ჩვენთვის ეს გამჭვირვალე გახდება მაქსიმალურად მეტი ბერკეტი არსებობს ეს ქვეყნის სოფთხოებასთან დაკავშირებით. მარტო იმასთან კი არა, რომ ხელისუფლება იყენებს რომელიღაც ტელევიზიის აგიტაციისთვის. ხო შეიძლება ხვალ ვიღაცა ამ ქვეყნის არაკეთილ მოსურნემ იგივე სქემით განახორციელოს საკუთარი ტელევიზიის დაფინანსება და ამით ქვეყნის სოფთხოება შეუქმნას პრობლემა. და ამ კუთხით მე და დავასრულებ ამ კუთხით, სწორედ ამ კუთხითაა მნიშვნელოვანი წარმოვალობა იმ ფულის, რა ფულია ეს, თეთრი ფულია, შავი ფულია, ჩრდილოეთიდან მომავალი ფულია, სამხრეთიდან მომავალია, ვიღაცა ათეთრებს ამას. იმიტომ რომ საერთაშორისო კონვენციები ჩვენ გვჭირდება, სწორედ აი წარმოვალობის ცოდნა, ვიღაც ათეთრებს ამას, ჩვენ აღებული ვართ ფულის გათრებაზე გარკვეული. ამიტომ არის, რომ ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის რაც ხელისუფლების მიერ არის შემოთავაზებული, არასაკმარისია, თუნდაც ის 10% ძალიან კარგია, მართლა პოზიტივად შეიძლება შეფასდეს, რომ ჩვენ გარკვეულწილად ცოტა წინ წავინაცვლით ამ კუთხით, მაგრამ ეს 10%, 100%-იანი, სულ 100%-იანი გამჭვირვალობა იყოს, ხო, ასე ვთქვათ, ფლობელების, მაინც ვერ უზრუნველყოფს თავს. ვინც უკეთავს ფულს, ის ახლა ზეწოლას სარედაქციო პოლიტიკას. ჩვენ თავარია, რომ მაქსიმალურად იყოს ეს პროცესი დაცული, ასე ვთქვათ, სარედაქციო დამოუკიდებლობა იყოს უზრუნველყოფილი ტელევიზიაში. გასაგებია. ქაბატონ ჩეორა, ხელისუფლების წარმომადგენელმა, კონკრეტულად ბატონმა ბაქრაძემ, პარლამენტის თავმჯდომარემ, როცა გაახმოვანა ინიციატივა მედია გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და პირველი წინადადება, რომელიც თქვა ამასთან დაკავშირებით, იყო სწორედ ოფშორებთან მიმართებაში, მაგრამ იყო კიდევ ერთი საკითხი, რომელსაც პარლამენტის თავმჯდომარემ ყურადღება გაამახვილა, ფინანსებს უკავშირდებოდა ეს, მაგრამ რატომღაც დღეს ამ თემაზე პარლამენტში ნაკლებად საუბრობენ. თქვენ არ მიგაჩნიათ, რომ ფინანსების წარმომავლობა ამ შემთხვევაში მედია საშუალებებში არის კიდევ ისეთივე წონის და ზომის მნიშვნელოვანი, როგორც დაუშვათ ოფშორული ზონების საკითხი? მიუსალმები ჩვენს ტელემაყურებლებს, თქვენს კონკრეტულ კითხვაზე რა თქმა უნდა გაგცემთ პასუხს, თუმცა ალბათ მნიშვნელოვანი არის საზოგადოება ჩავაყენოთ საქმის კურსში იმ დისკუსიებთან დაკავშირებით, რომელსაც ადგილი ქონდა პარლამენტში, როდესაც ვიხილავდით კონკრეტულად კანონ პროექტს, რომელიც ითვალისწინებდა მედიის მფლობელთა გამჭვირვალობას. ეს განხილვები იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ინტენსიური,
ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის არა მარტო დოკუმენტის ხარისხი და იმ საკითხთა წრე, რასაც ეს დოკუმენტი დაფარავს, არამედ თავად ის პროცესი, რა პროცესის ფარგლებშიც მიმდინარეობდა განხილვები საქართველოს პარლამენტში. ამ განხილვებშიც ჩართულნი იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, თქვენ იცით, რომ პარლამენტში ფუნქციონირებს ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის ხელშეწყობით სამოქალაქო საზოგადოებასთან ურთიერთობის ბიურო, რომელმაც სწორედ კოორდინაცია გაუწია ამ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო შეხვედრების ჩატარებას. ასევე გვქონდა კონკრეტული შეხვედრები სახალხო დამცველთან, კომპეტენციების ეროვნული კომისიის წარმომადგენლებთან, შეხვდით ასევე მაუწყებლებს. ჩვენ გვინდა მაქსიმალურად ყველა დაინტერესებული მხარის მოსაზრებები გავიგოთ, თუ როგორ უყურებენ ისინი პროექტს და ამ ინიციატივას, როგორ აფასებენ და რას შენიშვნები გააჩნიათ. ხოლოდ პროექტს თუ როგორ უყურებენ ისინი საშუალებას და გზას იმისა, რომ გაუმჯობესდეს მედია გარემო საქართველოს პარლამენტში. განხილვის პროცედურა არის კანონპროექტებთან მიმართებაში. განსახილველი კანონპროექტი გახლავთ სწორედ მაუწყებლობის შესახებ კანონპროექტი და შესაბამისად მსჯელობებიც ამ კანონპროექტის ირგვლივ იმართებოდა. თუმცა შეხვედრების განმავლობაში, რა თქმა უნდა, გამოითქვა მთელი რიგი შენიშვნები, რომელთა გათვალისწინება ჩვენ შევეცადეთ და უკვე შეგვიძლია საზოგადოებას გავაცნოთ ამ დისკუსიის მსჯელობები. მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეხვედრა შედგა სწორედ ქრისტიან-დემოკრატების წარმომადგენლებთან საქართველოს პარლამენტში, სადაც ჩვენ ძალიან დეტალურად განვიხილეთ ის თემები, რომელიც იყო პრობლემური კონკრეტულად ამ პოლიტიკური ჯგუფისთვის და რომელზეც ჩვენ ვაგრძელებთ დღემდე მუშაობას. საზოგადოებისთვის ალბათ მნიშვნელოვანი არის გარდა იმ 10%-იანი შეზღუდვის ამოღებისა კანონპროექტიდან სხვა საკითხებზე ყურადღების გამახვილებაც. მნიშვნელოვანი არის ის, რომ დისკუსიების დროს წარმოიშვა თემატიკა, თუ რას გულისხმობს ჩვენ ოფშორულ ზონაში, რომ კარგად განიმარტოს ეს და არ დარჩეს არავითარი საფუძველი იმისთვის, რომ მაინც რაღაც ხვრელი არსებობდეს კანონმდებლობაში. საუბარი იყო იმაზე, რომ სასურველი იქნებოდა, თუ კი კომუნიკაციების ეროვნული კომისია თავისივე ვებგვერდზე პროაქტიულად განათავსებდა იმ ინფორმაციას, რომელიც კანონის თანახმად უკავშირდება მაუწყებელთა მფლობელობას და რომელიც აპრიორი არის გამჭვირვალე. ჩვენ ამ საკითხებზე უკვე შევთანხმდით და უკვე კანონპროექტი, რომელიც განიხილება პლენარულ სხდომაზე მეორე მოსმენით, უკვე ამ ცვლილებებს ასახავს, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ დაფინანსების გამჭვირვალობის საკითხი, რომელიც თქვენს ახსენეთ, ყველა შეხვედრას ძალიან ნათლად გასდევდა და გამოხატული იყო ინტერესი სამოქალაქო საზოგადოების, ისევე როგორც ქრისტიან-დემოკრატების მხრიდან, რომ ამ ხრივაც ჩვენ გაგვეგრძელებინა მუშაობა. ამ ეტაპზე ჩვენ შევისწავლეთ არსებული საკანონმდებლო რეგულაცია, ამასთან დაკავშირებით ბატონ ლევანთან ერთადაც გავიარეთ კონკრეტული ჩანაწერები, რომელიც დღეისათვის კანონში არსებობს და ამ ჩანაწერების თანახმად ყველა მაუწყებლობის მქონე ლიცენზიის მქონე პირი ვალდებულია წელიწადში ერთხელ ჩაატაროს აუდიტი და აუდიტის შესახებ ინფორმაცია წელიწადში ერთხელ აუცილებლად წარუდგინოს კომუნიკაციების კომისიას. ანუ რა არის თქო ხო თან ისედაც დაცულია, ანუ ესე თქო ფინანსებიდან დაკავშირებით მედია. კანონი თვალისწინებს რეგულაციებს, რომელიც საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, ისეთების მიერ, როგორიც არის მე-19 მუხლი, როგორიც არის ევროსაბჭო, როგორიც არის ევროკავშირი, ჩვენი კანონმდებლობა სწორედ მაუწყებლობის შესახებ სფეროში მიჩნეული არის ერთ-ერთ ყველაზე ლიბერალურ კანონმდებლობად და აი იმ სტანდარტში, რომელიც დამკვიდრებული არის საერთაშორისო რეგულაციებით, ნამდვილად ეს საკანონმდებლო ჩანაწერები აბსოლუტურად სწორად ჯდება, მაგრამ მეორე არის როგორი არის პრაქტიკა და რასთანა გვაქვს საქმე. სწორედ ბატონმა ლევანმა ერთ-ერთ არგუმენტად, როდესაც ჩვენ ამ საკითხზე ვრჯელობდით, არის თუ არა საჭირო დამატებითი საკანონმდებლო რეგულაცია, მოიყვანა კონკრეტული ფაქტი, რომელიც უკავშირდებოდა ისეთი ტიპის აუდიტორულ დასკვნებს, რომელიც არ არის სრულყოფილი. ანუ აუდიტორული დასკვნიდან ზუსტად არ ირკვევა, ვინ არიან დაფინანსებლები, რა რაოდენობის დაფინანსება შევიდა ტელევიზიაში და ასე შემდეგ. ბუნებრივია, თუ კი ადგილი აქვს კონკრეტულ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში რაღაც ისეთი დოკუმენტაციის წარდგენას კომუნიკაციების კომისიაში, რომელიც თავის მიზანს ვერ ასრულებს, ანუ საზოგადოებას არ აქვს ამომწურავი ინფორმაცია თუ რა არის დაფინანსების ძირითადი წყაროები მაუწყებლისა, ბუნებრივია ეს არის პრობლემა. კანონი ითვალისწინებს დაფინანსების შესახებ ინფორმაციის გამჭვირვალობას და ეს თემა კითხვის ნიშნის ქვეშ არც ერთ შემთხვევაში არ დაყენებულა არც ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და არც არავის მხრიდან. ბუნებრივია ეს ინფორმაცია უნდა იყოს გამჭვირვალე, მაგრამ საუბარი არის იმაზე, საჭირო არის საკანონმდებლო დამატებითი რეგულაცია, თუ იმ არსებული საკანონმდებლო ნორმების ამოქმედება და რეალურად ძარალაში შეხება. ფიქრობ, რა საჭირო თუ რომელიც მოგვედოს იმენ რაც არსებობს. მე ვფიქრობ, რომ ერთის მხრივ თუ კი არსებობს საკანონმდებლო ჩანაწერი
უნდა მოქმედებდეს ის ჩანაწერები, თუ კი არსებობს სახელმწიფო ორგანო, ამ შემთხვევაში ეს არის დამოუკიდებელი მარეგულირებელი კომისია, მას უნდა ჰქონდეს ბერკეტები იმისათვის, რომ მოახდინოს რეაგირება იმ შემთხვევაში, თუ კი ინფორმაცია არ არის სრულყოფილი, და ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია განვაგრძოთ კვლავაც მუშაობა უკვე მეორე საკომიტეტო მოსვლის ფარგლებში.